თითქმის 1 საათია თბილისის სააპელაციო სასამართლოში ფორმულას დამფუძნებლის დავით კეზერაშვილის საქმეზე სხდომა მიმდინარეობს. Პროცესზე მტკიცებულებებს იკვლევენ საუბარია ჩვენებებსა და ვიდეოკადრებზე, რაც ადვოკატების მტკიცებით ადასტურებს საქმის უსაფუძვლობას. Საპელაციო სასამართლომ შესაძლოა გადაწყვეტილება დღესვე გამოაცხადოს ან მომდევნო პროცესი ჩანიშნოს. Ნებისმიერ შემთხვევაში ინტერესების დამცველებს პოზიტური მოლოდინი არ აქვთ. Ამბობენ, რომ პოლიტიკური მდგენელის მქონე საქმის მიზანი კრიტიკული ტელევიზიის ფორმულას გაჩუმება. Რა ხდება დღევანდელ პროცესზე და რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ მეორე ინსტანცია ძალაში დატოვებს საქალაქოს განაჩენს და დავით კეზერაშვილს 5 მილიონი ევროს გადახდას დააკისრებს? ინო ვარძელაშვილი იცნობს ამ საქმეს კარგად, ზაშუპებს დღევანდელ პროცესსაც და მოგვიყვება ახლა უფრო მეტს პირდაპირ ეთერში. Სასამართლოს ხდომათა დარბაზში, სააპელაციო სასამართლოში ამწუთებშიც უსმენენ ვიდეო მტკიცებულებებს, თუმცა პირველი ვიდეო მტკიცებულება, რომელიც მოისმინეს მოსამართლეებმა, ეს იყო 2007-8 წლებში ჩატარებული წვრთნების ამსახველი ვიდეო კადრები, საკმაოდ ცვლად გაკეთებული. ვიდეო კადრებს უყურეს მოსამართლეებმა და ნახეს საკუთარი თვალით, რომ ამ პერიოდში თავდაცვის სამინისტროს მიერ მოწვეული ინსტრუქტორების მეშვეობით ისრაელიდან ჩატარდა წვრთნები სხვადასხვა სამხედრო ბაზაზე. Შორის ადვოკატები ახდენდნენ იდენტიფიცირებას იმ სამხედრო ბაზების, სადაც მიმდინარეობდა, სადაც იყო გადაღებული ვიდეო კადრები, ისევე როგორც აკეთებდნენ მინიშნებას, თუ ვინ იყვნენ ინსტრუქტორები. თუმცა მოსამართლეთა კოლეგიის ხელმძღვანელმა ოთარ სიჭინავამ აღნიშნა, რომ ამ ვიდეო კადრებიდან იდენტიფიცირება ხდება ინსტრუქტორების და ისინი არიან ამოცნობადები. ამის შემდეგ უკვე განმარტება გააკეთა ადვოკატმა და მან აღნიშნა, რომ ამ ვიდეო კადრების მიუხედავად თავდაცვის სამინისტრო მაინც ამტკიცებს, რომ 2007-8 წლებში თავდაცვის სამინისტროს წვრთნები არ ჩაუტარებია და ამისთვის ერთადერთი არგუმენტი, რაც თავდაცვის სამინისტროს აქვს, ეს არის მიღება ჩაბარების აქტი, რომელზეც თავის მხრივ ალექსანდრე ნინუა ამბობს, რომ ეს მიღება ჩაბარების აქტი მისი ბრალეულობა არის, რომ არ გაუკეთებიათ. Გარემოების შემდეგ ადვოკატები ისაუბრეს საქმის პოლიტიკურ მოტივაციაზე და ამ საქმეზე საუბრით უშუალოდ პრემიერ-მინისტრისგან დაიწყეს. აჩვენეს მოსამართლეთა კოლეგიას 2020 წლის 8 სექტემბრის ჩანაწერი, როდესაც ამჟამად პრემიერ-მინისტრი და იმჟამინდელი თავდაცვის მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი სტუმრად იმყოფებოდა ტელეკომპანია იმედში და მან დაახლოებით 33 წუთის განმავლობაში ისაუბრა სრულად დავით კეზერაშვილთან დაკავშირებით. ირაკლი ღარიბაშვილი საუბრობდა შესაძლო საქმეებზე, რომელსაც როგორც თავად მინისტრი იმჟამად ამტკიცებდა, რომ წაღებული ჰქონდა პროკურატურას და მიმდინარეობდა გამოძიება, თუმცა დღევანდელ სხდომაზე ადვოკატებმა აღნიშნეს, რომ მიუხედავად პრემიერის ბრალდებებისა, არც ერთი საქმე ამ დრომდე არ არის კეზერაშვილის წინააღმდეგ ბრალი არ აქვს მას წარდგენილი. გარდა ამისა, ამავე ვიდეოს დასრულების შემდეგ ადვოკატებმა კიდევ ერთხელ გააკეთეს, რომ ეს ვიდეო ჩანაწერი, ეს ინტერვიუ ფაქტობრივად ირაკლი ღარიბაშვილის აღიარებით იჩვენება, აშკარად მიუთითებს იმაზე, რომ საქმეზე მაღალი არის პოლიტიკური ინტერესი, მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან და ხელისუფლების მხრიდან და პრინციპში ამას პირადად ღარიბაშვილი ადასტურებს ამ ვიდეო ჩანაწერში, რომელსაც დღეს თითქმის სრულად მოუსმინა მოსამართლეთა კოლეგიამ. Să vă mulțumim pentru vizionare.
2020 წლის ჩანაწერი, როგორც გითხარით, 8 სექტემბრის, ამის გარდა ადვოკატებმა ირაკლი ღარიბაშვილის კიდევ ერთი ჩანაწერი წარუდგინეს მოსამართლეს 25 ივნისი 2021 წელი, როდესაც ჯერჯერობით ჯერ კიდევ არ არის გამოტანილი უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება. ორივე შემთხვევაში ორი ინსტანციის სასამართლოს მხრიდან დავით კეზერაშვილი იყო გამართლებული, თუმცა უკვე პარლამენტის ხდომათა დარბაზიდან პრემიერ-მინისტრის რანგში ირაკლი ღარიბაშვილი ამბობდა, რომ დავით კეზერაშვილი გაამართლეს იმ პერიოდში, როდესაც ის არ იყო მთავრობაში და ახლა უკვე როდესაც დაბრუნდა, ისაპირებს, რომ მიხედოს, როგორც თავად ღარიბაშვილი ამბობს, კეზერაშვილს და უკვე ორ თვეში ამ განცხადებიდან შალვა თადუმაძემ უზენაესი სასამართლოს მოსამართლემ გამოაცხადა გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტილების მიხედვით დავით კეზერაშვილი გამტყუნდა, შეეფარდა მას 5 წლის თავისუფლების აღკვეთა, რის შემდეგაც უკვე თავდაცვის სამინისტრომ ხელახლა მიმართა საქალაქო სასამართლოს და ზიანის ანაზღაურების კუთხით მოითხოვა 5 მილიონ ევროზე მეტის ანაზღაურება, რაც პრინციპში დააკმაყოფილა საქალაქო სასამართლომ და ახლა ამ საჩივრის განხილვა უკვე მიმდინარეობს მეორე ინსტანციაში, სააპელაციო სასამართლოში.